საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2313 კვირას და გეტყვით რომ დღევანდელი ჯემპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 105,000 ლარზე მეც და გარდა ამისა ასევე მატულობს მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელმაც 42,000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და იმისათვის რომ გავათამაშო ეს თანხები მე უნდა ავამუშავო ჩვენ ლოტოტრონი 2333. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას. ნახოთ რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2333, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ. მას ასე გამოჩნდა პირველი ბურთი, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 19. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ნახოთ რა იქნება შემდეგი. მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 11. 19 და 11, ორი რიცხვი უკვე ცნობილია. ნახოთ რა იქნება შემდეგი. მესამე ბურთიც გზაშია და ეს არის 20. 19, 11 და 20. მეოთხე ბურთის ჯერია. და მეოთხე ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის ჩვენი სიმბოლური და იღბლიანი რიცხვი 35. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ: 19, 11, 20 და 35. ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი კი არის 12. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 19, შემდეგ 11, 20, 35 და 12. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2333 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ ამ თანხის მოგება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. ამისათვის უნდა ეწვიოთ ჩვენსაც საიტს loto.gr, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინოთ ჩვენი ბილეთები. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა და მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 603-ს. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 280 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, ძალიან მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.